გამარჯვებით ვიყოთ მეგობრებო. დღეს საავტორო გადაცემაში ძალიან საინტერესო პიროვნებასთან ერთად ვარ. ბატონი ჯუბაგებელი, გამორჩეული პოეტი, საზოგადო მოღვაწე, გაზეთ ლიტერატურული საქართველოს რედაქტორი. აი ჩვენში რომ იტყვიან მოაზროვნე კაცი, რაც დღეს ძალიან ბევრს ნიშნავს. წმენის კაცია, მოაზროვნე კაცია, ძალიან დიდი ტრადიციების და კარგი ტრადიციების გაზეთს უდგას სათავეში, თხოვეს კიდევ რომ ჩადგმულდა სათავეში და ვინც ეს გადაწყვეტილება მიიღო სწორად. ალბათ მე ახალ შემთხვევით ასე ვფიქრობ. ის არის მეცნიერთა კონგრესის ერთ-ერთი საყრდენი პიროვნება. ჩვენ ერთად ვიყავით და დავიწყეთ იტალიიდან ყოველთა ქართულთა, საქართველოს შვილთა და საქართველოს მეგობრთა მსოფლიო კონგრესი 20 დღის განმავლობაში შემოვიარეთ იტალია, საბერძნეთი, თურქეთი 15,000-მდე ქართველს შევხვდით და აუდიტორიაში, ქუჩაში, სხვადასხვა თქვათ მოედნებზე შეხვედრები ჰქონდა. ეს იყო ძალიან საინტერესო და ჩვენ მაშინ ერთად დავედით ოლიმპოს მთაზე და ოლიმპოს მთაზე ის პიროვნება, რომელმაც წაიკითხა და ამით ვეთხოვ რომ დღეს დაამთავრებს ალბათ ჩვენს გადაცემას, მაინც მიყვარხარ ადამიანო, რაღაც სასაული კარგი ლექსია. მე მიხარია მასთან ყოველი შეხვედრა, მიხარია რომ ქვეყანას ასეთი კაცები ყავს და გუშინ გამოვიდა გაზეთი ლიტერატურული საქართველოს საერთოდ აშკარად რომ კარგი ტრადიციას აგრძელებთ და პირველ გვერდზე საით მიდის საქართველო. აი ესეთი სათაურით ლუარა ნიჟარაძის ძალიან ჩემი აზრით საინტერესო მასალა დაბეჭდა. ყველაფერს აქვს მნიშვნელობა რომ დაიბეჭდა და მე პირველ გვერდზე დაიბეჭდა და სათაურიც როგორც გითხარით საით მიდის საქართველო. მაინც საით მიდის საქართველო. ჯუბა ბატონო, როგორ ფიქრობთ თქვენ? მოგესალმებით ბატონო თემურ. მიხარია თქვენ სტუდიაში სტუმრობა, იმიტომ რომ არა მარტო სახში გზნობ თავს, არამედ სამშობლოში გზნობ თავს. იმ გარემოცვაში, სადაც სამშობლოს უთქვა ისმის, სადაც ადამიანები სამშობლოზე საუბრობენ და მართლა გუწფერად საუბრობენ ყოველგვარი პოლიტიკური ამბიციების გარეშე და ეძებენ გზას გადარჩენისკენ. საით წავიდეთ, საით უნდა მივიდიოდეთ და სად ვართ დღეს ჩვენ. მართლაც არაჩვეულებრივი წერილია თავბატონ ლუარა ნიჟარაძის და შემთხვევით არ იყო ჩვენ დავუთვეთ მას ადგილი, იმიტომ რომ ჩვენ აი როგორც ექიმის დიაგნოზი აუცილებელია რომ ადამიანი განიკორნოს ავადმყოფი ადამიანი, ისე აუცილებელია ჩვენ ვიცოდეთ რა გვჭირს და საით მივდივარ, საით კი გვაქვს ორიენტაცია. ჩვენ აი აქ წერს კიდეც ხაბატონო ვარ ერთი ზახილმა მეორე შეგვაძულა და მეორე ზახილმა პირველი და ჩვენ უნდა ვიცოდეთ რომ ჩვენ არ საით არ უნდა წავიდეთ, ჩვენ უნდა საქართველოში დავრჩეთ და საქართველოში უნდა ვიყოთ ძლიერები, საქართველოს უნდა გვიყვარდეს მე ის დანარჩენი ადამიანები თუ ერები თუ ცივილიზაცია რა ჩვენთვის სასიკეთო არის და სიკეთის მომტანია. დღეს რომ დაუსვა ადამიანს საით კი უნდა წავიდეთ, ალბათ პასუხს ვერავინ გაგცემს, იმიტომ ძალიან ორაზროვანი არის. გუშინ იყო 80 წლის თავი დიდებული ჟურნალისტის ბატონ თემურ ქორიძის გარდაცვალებიდან 80 წლის ასაკი 80 წლისა გახდა გუშინ ჟურნალისტთა ფედერაციაში ჩატარდა ეს მისი ხსოვნის საღამო და თქვენ ვერ წარმოედგენთ რა დონის ადამიანები იყვნენ იქ თავმოყრილი. ის ხო აი ჟურნალისტიკის რომები იყვნენ თავმოყრილი. აი თუ ძველი თაობიდან, ახალი თაობიდან ძალიან ისე და მიხაროდა რომ უყურებთ, როგორ გამოდიოდნენ, როგორ საუბრობდნენ, როგორ აკადემიო, როგორ არისტოკრატები, როგორ დახვეწილი სტილი, როგორი თვითონ პიროვნებები, როგორები და უყურებდი ამ ყველაფერს შორიდან და ვფიქრობდი. თითოეული მათგანს თავთავისი აზრი აქვს, თავთავისი ხედვა ბუნებრივი ესეც უნდა იყოს, მაგრამ პოლიტიკური გალონების ქვეშ ვართ, მაინც თითოეულთან და ჩემთვის ვფიქრობდი რომ რა ბედნიერი იქნებოდა ქვეყანა, ყველა ესენი ერთ აზრზე იყვნენ და მივხედოთ ერთად ქვეყანას ყველა იმისიანი და ამისიანი კი არა, ქვეყნის შვილები ვართ ყველა და მივხედოთ მეთქი, იმიტომ ყველა საჭირო არის და ჩვენ ერთმანეთის ძახით, ერთმანეთის კიკლაობით ვანადგურებთ ერთმანეთს და სხვადასხვა ბატონი თებურავი და თვითონ რომ ისი არ მოგვიწევს ქართველებს რომ მე ჩვენ ერთმანეთს ვეძებდეთ და მოგვიწევს ალბათ ცოტა ხანში
იმიტომ რომ ვაკრინებთ ერთმანეთის ტრებად გავიხადეთ თავი და დღეს ახლა რაც ქვეყანაში ხდება, ნუ არ ვიცი, არავისთვის ეს ახალბირო არ არის და მეტუმეტეს ჩვენი ქვეყნაში ჩვენ აქ გაზეთში დათმობილი გვაქვს ადგილი ინტერვიუ, რომელიც თავდაპირველად რუსეთის თავმა გაზეთმა, ლიტერატურმა გაზეთმა შემოგთავაზა, მისმა თავმა რედაქტორმა შემოგთავაზა ინტერვიუ. ისეთ კი გითხრეს, რომ ჟურნალისტების გამოგზავნას აპირებდნენ აქ ინტერვიუს ასაღებად და მე რა თქმა უნდა ავიორიდე ეს ამე ის არ მოყოლოდა ამას და ჩავწერეთ ინტერვალით ეს ინტერვიუ, შემდეგ თვითონ ჩაწერეს და არაფერი პოლიტიკა იქ არ არის, აქ არის საუბარი სიყვარულზე, ურთიერთობებზე და არ შეიძლება ჩვენ ამ სიყვარულის გარეშე ვიცხოვოთ ვინმესთან. არ შეიძლება სიყვარულის გარეშე ვიცხოვოთ რუსეთთან, ევროპასთან. არ შეიძლება რუსეთი გვიყვარდეს და ევროპა გძულდეს. არ შეიძლება ევროპა გვიყვარდეს და რუსეთი გძულდეს. არ შეიძლება. ჩვენ უნდა გამოვიდეთ ჩვენ ინტერესებიდან და ჩვენ კაცმოყვარეები ვართ. ჩვენ ყველა გვიყვარს და ამ სიყვარულს უნდა გამოვიდეთ და აი აქ უნდა იყოს ალბათ საქართველო რა. ბატონო. დიდი მადლობა, ძალიან კარგი დასაწყისია ჩვენი საუბრის. მე ყოველთვის მასთან საუბარი ასეთია. რა უნდა გითხრათ, აი ეხლა ამ დღეებში როცა ვფიქრობთ, ჩვენ მაინც ვიუღოთ, რომ ესეთი მოსაზრებაა, რომ სისტემა ქვეყანაში მართვის კორუმპირებული. აი სისტემა, რომელიც თუ გინდა ადამიანები გადაარჩინო, არ იყოს დაპირისპირება, ჩვენ სისტემა უნდა გუმართავდეს და როდესაც პიროვნება იწყებს შენს მართვას და როდესაც ერთი პიროვნების ან ერთი პარტიული გუნდის პატრონაჟით არის ქვეყანა, მაშინ იწყება ყველაფერი უბედურება. იწყება ისიც ვიღაცის გაყოყოჩება, თავისუფლებას კარგავს ადამიანი, რომ საზოგადოება იყოფა ორ ნაწილად. ეს არის რევანშიზმზე ორიენტირებული უკვე და ასე შემდეგ. ეხლა ჩვენ მესტიელთა კონგრესში აი ამ დღეებში ქონდა რაღაც გარკვეული ჯგუფ შეხვედრა და თქვით ერთი რამ, რომ აი სისტემა, რომელიც მესტიელთა კონგრესმა შეთავაზა ხელისუფლებას, რომ ეს სისტემა მოქმედებაში მოყვანილიყო, დღეს საქართველოს 70-100-ჯერ უკეთესი შედეგები ექნებოდა ეკონომიკური, სოციალური, უკეთესად ვიცხოვრებდით, არავინ დასაჭერი არ მეყოლებოდა ხო. აი ხო არ არის რომ თქვათ აი ადამიანის დაჭერა ვიღაცას უხარია, ხო? ვიღაცა საქართველოში უბედურება რა არის, რომ სხვისი უბედურება ვიღაცას ახარებს. როგორ შეიძლება ვისიც არ უნდა იყოს, ახლა თქვენ იცით და ჩვენ არაერთგზის გქონია საუბარი, რომ მე მიმაჩნდა რომ თქვათ პრემიერ-მინისტრები ან პრეზიდენტები ვინც იყვნენ საქართველოში ბატონი ბიზნესმენის მიერ რეკომენდირებული, მე ვთვლით რომ ეს შეცდომა იყო, ეს ჩემი აზრი იყო, თქვათ აი იგივე ღარიბაშვილზე ვამბობდი, მაგრამ აი დღეს რაც ხდება, როცა იჭერენ ამ ადამიანებს, ან ისე რომ შექმნი ქვეყანას, ახლა მე რასაც საუბრობ, ჯო ბატონო, მე დინების წინააღმდეგ მივდივარ, იმიტომ რომ ხალხს ეს არ მოწყობს დღეს, ვიღაცას უხარია რომ ხო ზის ციხეში თქვათ აი დიდი მომღერალია რა, ანუ და ბრუჭულაძე ხომ ზის ციხეში და ვიღაცას უხარია. აი ისევე ისეთმა ადამიანებმა რამეები დაწერეს, მე გული გამისკდა და ვიფიქრე, რატომ უნდა გიხაროდეს ვინმეს ციხეში ჯდომა და მით უფრო სოფლიოში ცნობილი ადამიანის და ბრუჭულაძეზე მე რომ პირადად ვარ განაცხენებული, ისე უნდა ბევრი რამის გამო და ძალიან ისე დაძაბული ურთიერთობები მქონდა, მაგრამ ეხლა მისი მხარდამჭერი ხდები იმის გამო კი არა რომ პოლიტიკური შეხედულება მომწონს მისი, სისტემამ დაიჭირა ის. აი სისტემა იჭერს ყველას, ვინც არის დღეს და აი ჩემი პოზიცია იყო ასეთი, რომ მართვის სისტემას ყავს გამარჯვებული და დამარცხებული. ვინ არის მართვის სისტემის გამო დამარცხებული? საქართველო. ვინ არის გამარჯვებული? პოლიტიკური პარტია, რომელიც სათავეშია. ხვალ როგორი დღეს ვინ არის მართვის სისტემის მსხვერპლი, ვისაც იჭერენ? ხვალ ვინ იქნება? ბიზნესმენიშვილი იქნება ამის მსხვერპლი თვითონ და აი სისტემა ისეთია რომ ჭამს თვითონ ამ ადამიანებს. აი ამიტომ არა რატომ ამერიკა და რომელსაც გაურბიან ჩვენთან და ლანძღავენ, თქვენ კარგად თქვით რომ რატომ უნდა გიყვარდეს რუსეთი და ლანძღავდი ამერიკას, ან პირიქით რატომ უნდა გიყვარდეს ამერიკა და ლანძღავდა რუსეთს. მაშინ როდესაც ჩვენ ყველა ერთად ჩავწერეთ ესე იგი ამ მაშინ რეალურ სახელმწიფოებრივ დოქტრინაში, რომ საქართველოს უნდა იყოს თანამშრომლობის ქვეყანა, ტერიტორია, რომ ყველას უნდა გქონდეს აქ ინტერესი, აქ არ უნდა იყოს რომელიმეს გადაჭარბული, მაგრამ თავარი უნდა იყოს ქართული ინტერესი და ჩვენ კი არ უნდა ვაპირისპირებდეთ სხვა ქვეყნების ინტერესებს ქვეყანაში, არამედ ჩვენ ქვეყნის ინტერესზე უნდა ვადებდეთ სხვა ქვეყნის ინტერესებს და ის ინტერესია კარგი, სადაც ვერ ვთხოვით ერთმანეთს, ხომ? საქართველოს მიდის დაპირისპირების გზით ყველაფერში
დაპირისპირება ხო სისტემის მოგონილია, ძლიერები ხო თანამშრომლებენ, პოეტებს, მწერლებს, თქვენ სხვა აზრი გააქვთ? სამწუხაროდ აქაც სხვადასხვა აზრი არის, იმიტომ რომ მწერლობაში და ისევე ხელოვნებაში შემოვიდა ეს კლანური ეს დამკვიდრებული უკვე წინა და წინა ხელისუფლებების მიერ, დღესაც ესე არის გაყოფილია ორად და დღეს ზოგი ამბობს რომ წერლობა ასად არ უნდა ჩაერიო, ზოგი ჩარეულიც არის და ყველაფერი ხანდახან ვამბობთ რომ წერლობას და ხელოვნებაზე არ იხარჯება ფულების სინამდვილე, ძალიან ბევრი ფული იხარჯება ისევე აი ამ კუთხით, მაგრამ როგორ და რა მიზნას ემსახურე მაგალითად აი ახლა ერთ-ერთი მართლაც ახლა იმიტომ არა რომ ახლა მე მუშაობ ამ გაზეთში, ერთ-ერთი ეროვნული გაზეთია, გაზეთი ტაძარია, შეიძლება ითქვას ისტორიული გაზეთი, რომელიც 95 წელი უსრულდება მომავალ წელს და ელემენტარული სახელმწიფოსგან ელემენტარული დაფინანსება ვერ მოვიპოვეთ, მაშინ როცა საკმაოდ ბევრი თანხები გაედინება სახელმწიფოსგან ისევე მსგავს რაღაც გამოცემებს და რაღაცებზე. და რა თქმა უნდა, კი ბატონო, ყველა უნდა დაფინანსდეს, უბრალოდ ვამბობ, რომ აი თქვენ ახსენეთ კორუმპირებული ხელისუფლებაზე იყო საუბარი, ხო? ჩვენ თქმა რა სისტემაა კორუმპირებული. ჩვენ თქმა რა საჭიროა ბატონო? ჩვენ თქმა რა საჭიროა, რომ ზანეთ რომ ყოველ დღე იჭერენ, თავი ათხარს იჭერენ, ესე იგი რატო იჭერენ, ესე კორუმპირებულები არიან და ვინ არიან, ხო? ესე იგი თუ ვინმე ესე იგი ხელისუფლებაში მოსვლის დღიდან თუ ვინმე იყო ხელისუფლებაში, თითქმის ყველა დაჭერილია, ან დასაჭერია, ან ოპოზიციაშია და ესე იგი რა გამოდის, რომ სადღაც ესე იგი კორუმპირებული იყო შენ მართლობის დროს და იმათ იჭერეს კორუმპირებული იყო და თავისთავად ეგრე გამოდის, ხო და თვითონაც იქ ხარ ალბათ და ყველა ამ დიდ ჭაობში ვართ და ხანდახან მე ჩვენ სასაცილო მდგომარეობაში არ აღმოჩნდეთ აი ყვარყვარეს თუ თავებერის ისო არის აი ციხეებსო ავსებენ და რაღაცა გელი არ დავიწყე ხო რა ეს საუკუნე გავიდა მაშინ და ხანდახან ისეთ რამბუნია კიდევ ერთხელ რომ აი რაღაცა შენობისა რაღაცის ყიდვა რომ უნდა და ჩაშიან აუქციონს ამოდეჯები მე ნულამდე რომ დაიყვან და იაფად შეიძინო თითქოს აი საქართველოს აპარტახებენ ყველა კუთხით ინტელექტუალურად განათლების ხით ყველა ხით რომ რაღაცა ჩავეშვა ბოლომდე და მე რაღაც კოლონია გავხდით რა ამის ვინმის თუ აი არ ვიცი რაზეა ლაპარაკი ესეთვე ვერ ხვდები რა ვის რა უდევს თავში და საერთოდ მიგვეკაჩება არ ვიცი ну იცით რომ ეხლა თქვენ ძალიან კარგად თქვით რომ თავისივე ხალხი ხლა როდესაც 20-25 წელი ადამიანთან მუშაობ და აღმოაჩენ 25 წლის თავზე რომ იგი კორუმპირებულია ეგ უკვე თავისთავად აი სისტემა ამის უბედურება აი ჩვენ ერთად რომ მუშაობდით ამ დოკუმენტებზე ჯუბარატონო ხა თქვენ არა მარტო ისა თქვენ გაქვთ განათლების სამინისტროში მუშაობდით ესე იგი პოეტი ხართ, წერალი ხართ, საზოგადო მოღვაწე ხართ, გაზეთის რედაქტორი ხართ, ძალიან ძლიერ საინტერესო ადამიანებში ტრიალებთ თქვენ თვითონ ბუნება გაქვთ ესეთი რომ განათლებული ადამიანი გიყვართ და ტრიალებთ ამ ადამიანებში და აი მაშინ საოცრად კარგი რამე შეთავაზეს ხო მარტივი რამე ხო აი ხო არ იქნებოდა დღეს ეს ხალხი დასაჭერი რომ ვთქვათ მოსამართლეს ირჩევდეს რაიონი მე ცხოვრობ დაუშვათ ზუგდიდში და რატო უნდა მინიშნავდნენ თბილისიდან მე ვირჩევდეთ ჩვენ ზუგდიდელები ვირჩევდეთ იმას ჩვენ ცხოვრობთ თქვათ აგერ იგივე ზუგდიდში ხო პოლიციის უფროს რატო ამერიკული ცუდი არის რა არის ამერიკაში ხედავთ როგორ მდგომარეობა პრეზიდენტი არის და უფლებებში შეზღუდულია იქ კაცელებით მეტი უფლებები აქვს სხვა ვინმეს იქეთ ახლა ჩვენ უნიტარული და რაღაც ისეთი ქვეყანა არც გვინდა რომ ვიყოთ იმიტომ რომ ჩვენ წინაპრებს ეს კი ქონდათ რაღაც მეფე იყო მაგრამ მეფეს ინსტიტუტი არ ნიშნავს იმას რომ ერთმართველი გახსოვთ რომ ორშაბათობით მიღება ქონდა ჭონდიდილს და დავით აღმაშენებელს და აბა ერთი ვინმეს გაებედა და დავით აღმაშენებელი და ძალიან ბევრი თავრობისგან გადადიოდნენ გადაწყვეტილი ხალხში რომ ხალხის განწყობა გაეგოთ ეხლა თქვენ ხო ძალიან კარგად იცით რომ ხალხის აზრი და ხელისუფლების აზრი არც ერთ საკითხში პრაქტიკულად არ ემთხვევა ერთმანეთს შეიძლება ხალხის აზრი და ხელისუფლების აზრი ეხლა თქვა ემთხვეოდეს ერთმანეთს რომ მიდიან საქართველოსდან ადამიანები ემიგრანტები რომ მოდიან უცხოელები საქართველოში რომ საქართველოში არაბების შემოსევა ამაზე ხალხი შეიძლება ახლა რომ თქვა მხარდაჭერილი აი ნახეთ სწორედ გუშინ წინ ვიყავი ამერიკის საელჩოში ვიზის გაგრძელებაზე თქვენ ვერ წარმოვიდგენთ რამხელა რიგი არის თუ ყოფილიყართ ბოლოს აი ეს 300 კაცი დგას რიგში
საათ ნახევარში 300 კაცი მე წამოვიდი ემატებოდა და ემატებოდა დღის განმავლობაში როდის წლება ეს იგი აღარ ვიცი 2000 კაცი გადის ჩემი დღეში 2000 კაცი თქვენ წავთვიში რამდენი კაცია ეს სასაუბრო რომელია და და იმისა 2000 კაციდან 10 კაცს ურტყავენ თქვენ გადაინგრეშეთ 2000-ზე $200 მიახლოებით რაც ვიზის მოსაკრებელი არის და რამდენი შემამებს შესაძლებელი ფული არის მაგრამ გაჭირებული ხარ რომელიც მიდის და სასაუბრო ბევრია რამდენია და ანუ აქ ჯადებას ეს ფულებს იხდიან და რაღაცა და მაგრამ ამდენი ხალხი ყოველდღურად რიგში დგას აქედან წავიდეს და რა გჭირს ჩვენ აი ნახეთ ეხლა ვინც ეხლა თავის წევრები არ დაბრძანებიან ავტობუსებით მეტროები გადაჭედილია და წინადადს მგზავრობდი აეროპორტის ერთ-ერთი ავტობუსით 327 ნომერი დადის ციგი ორი რეისი გაუჭირო ვერავედი იმიტომ რომ ჩემოდმიანი ჩამოსულები ბრძანდებოდნენ ინდოეთიდან სტუდენტები რა თქმა უნდა არაფერს არ ვიცი იყვნენ და ისწავლა პირიქით მიხარია რომ გაიტანენ და გავლენ ესენი აქედან და მოდიან მასიურად და ცით რა არის უკვე აბირჟავებია როგორც აი ვებზე და ჩვენები გადიან და სახელმწიფოებრივი დამოკიდებულება მიდგომა სად არის ისინი შემოვიდნენ თქვა და კარგია მაგრამ შენები რო გადიან არის სტატისტიკა აკეთებს მე სტატისტიკას რამდენი პოტენციურად მოქმედი მამაკაცია საქართველოში რომელსაც ცოლები უნდა მოიყვანონ და შვილები კატასტროფული მდგომარეობა საერთოდ აღარ არის ეს ის რა ქვია რა კატასტროფული მდგომარეობა ვისაც ველაპარაკებით ამის ექსპერტები ვინც არიან და სერიოზული მეცნიერები ისინი უკვე ამბობენ იმას რომ ტელევიზიით გამოსვლა აღარ გვინდა იმიტომ რომ რაც მეტად გამოვედით ტელევიზიით აბსოლუტურად უყურადღებოთ ტოვებს ხელისუფლება და რეალურად ეხლა თქვენ ძალიან ეხლა აი თვითონავით ერთმა პიროვნებამ უთხრა ამისი რომ ხშირად მიწევს ასვლა და ჩამოსვლა საქართველოში ქართველზე ელაპარაკი 80% ქართველები მივდივართ და იქიდან რომ ბრუნდებით 80% უცხოელია და რეალურად ცუდი არაფერია მაშინ რომ მოდიოდნენ ტურისტებად მაგრამ კიდევ მეორე ესენი მოდიან იმიტომ რომ რჩებიან ამ ქვეყანაში რა მე ეხლა ამერიკელი აქ არ მოდის დასარჩენად ევროპელი აქ არ მოდის დასარჩენად აქ მოდიან არაბული ქვეყნები ძალიან დიდი შემოსევაა უკვე არაბული ინდოეთი ჩინეთი ესე იგი ირანი თურქეთი აი როდესაც ეს პოლიტიკა ანუ ჩვენ იქამდე მივდივართ რომ ხალხის აზრი ეს ხელისუფლება ამბობს მივდივართ წინ ერთი ადამიანი მაჩვენა დღეს პედაგოგებს შევხვდი და მითხრეს იმის რომ თქვენ იცით რომ ბატონ თემურ სკოლას აზრშვებიანო ამას ველაპარაკება თბილისში ცნობილი არ მინდა რომ თქვა რომ სკოლა შეიძლება რაღაც დავწოთ ცნობილია კალაკის ცენტრში რომ სკოლებია იმათი პედაგოგები მეუბნებიან იმედან ძალიან ცნობილი ადამიანები ცნობილი პედაგოგები და ყველა ასაკის წარმომადგენელი იყო ერთი 7-8 ადამიანი იყო მთხოვეს რაღაც დაინტერესებდა ზოგიერთი რამ ამ ეროვნულ სახელმწიფოებრივ დოქტრინასთან დაკავშირებით დავარიგე კიდევაც უთხარი და გაუცემულები დარჩნენ რომ ასეთ საინტერესო რამეები წერიაში იმიტომ რომ ჩვენ გამოვდივართ იმ წინააღმდეგ რა თქვენი და ჩვენი საერთო მოსაზრება რომ ქვეყანაში განახლება უნდა იყოს ნომერი პირველი პრიორიტეტი ანუ მასშტაბების ხელფასი უნდა იყოს 1 ლარით მეტი ვიდრე არის გამგებლის ხელფასი ვიდრე არის მინისტრის ხელფასი გვინდა ქვეყანა და აქ ესე იგი თქვენ ხედავთ რომ 16-17,000 და რომ დათვლი არა 30-25,000-მდე გამოდის სახელმწიფო ოხელეები მაღალი რანგის იღებენ იმაში და მასშტაბების ხელფასი პენსიონერის პენსია ყველაფერი გაპარტახდა ეხლა რეფორმას აკეთებენ ისე თქვენ განათლების სამინისტროში მუშაობდით რომ 7-8 კაცს დღეს დაურეკე და მკითხე რომ არ გვინდა არ ველაპარაკო მითხეს მეუბნებიან იმას რომ ეს რეფორმა კი არ არის ეს არის დაანგრევა ყველაფრის და ყველაფრის აღრევა რეფორმას რომ შეიძლება პოლიტიკოსები აანალიზებდნენ აი თქვენ საქართველოში რა ხდება იცით რომ ამ რეფორმაზე ლაპარაკობენ პოლიტიკოსები ან ოპოზიციიდან ან ხელისუფლებიდან ექსპერტები არ ლაპარაკობენ გინახავთ ამნაირიდან განათლება ხო ეს ყველაზე ფაქიზი რამ არის რა მასშტაბებელი ხელის გულზე ხო უნდა ყავდეს და ბავშვს ფერფეში ხო უნდა ვეგებოდეთ თუ გვინდა ქვეყნის მომავალი ხო როცა ამერეს ბატონო თემურ ჩემი განათლების სამინისტროში მუშაობდი რომ ამერეს იაკობ გოგიბაშვილი დედაინას სკოლიდან შეუცვალეს ფორმა დიდი ბრძოლა დაგჭირდა მაშინ და როცა ხელისუფლება შეიცვალა მაშინ შეგვიძლია რომ აბა დააბრუნდნენ იაკობ გოგიბაშვილს და შემდეგ აი დიდი ბრძოლის შემდეგ ამოგვიცხადეს რომ დაბრუნდა იაკობ გოგიბაშვილი მე თანამედროვე ადამიანი და ვნახეთ რომ რა შეიძლება ეს დაბრუნება რომ დააწერეს გარეკაში და ფორზეთზე რომ იაკობ გოგიბაშვილის მიხედვით კი დააბრუნეს მიხედვით და იქ არაფერი არ იყო მსგავსი აი ხა უბრალოდ ეხა როგორ გავჩვენოთ არ ვიცი გუშინ ჩემი შვილის იმას გადავხედე დავალებას
ნუ აი არ ვიცი ხა არ მინდა დავასახელო ამ ზარი ქართული მეოთხე კლასელი ქართული ეცად რედაქციის წიგნი მეოთხე კლასელების ამ და ხა დავასახელო შემგენელები ვინ არიან მაგრამ აი ნუ ისეთი აბსურდული კითხვები არის ფილოსოფია არ ეყოფა ამის იმას და არც ლოგიკაში არ ჯდება რომ მეოთხე კლასის ბავშვს ეკითხებიან რომ აი ნარიციხე რომ არის ანა კალანდაძის ლექსში ესე იგი ამ ნარიციხეზე რა აქვს ნაგურის ხმები რომელიც ისტორიულ პერიოდს გულისხმობს მეოთხე კლასზე რომელსაც არ უსწავლია საერთოდ ისტორია არ აქვს ნასწავლი და ნუ აი რაღაცებს აი საშინელებები არის საერთოდ და საერთოდ გადასახედია რას ვასწავლით ბავშვებს რა ეხლა 11 კლასამდე არის საუბარი ხმე არ ვერ შევალ მე ამ საუბარში იმიტომ რომ არ ვიცი რა სიკვდილებია მაგრამ ერთი არის და საშიში თუ ჩვენ ბოლონის პროცესს ჩამოვწყდით ეს იმას ნიშნავს რომ ჩვენი მოსწავლეები ამერიკელი აპეტებული და ვერ მიიღებენ იმ ვთქვათ მონაწილეობას უმაღლეს სასწავლებლებში უცხოეთში თუ ჩვენ ამ პროცესს ჩამოვწყდით აი როგორ არის იცი რომ ჩაკეტილი ქვეყანა ვთქვით ეხლა დღეს აი თქვენ შეესარით საუბარს ერთ-ერთ ჟურნალისტთან ვლაპარაკობდით და ვამბობდით იმას რომ ნუ ეს არის ბიძინა ავანიშვილის ეს ტელევიზია იმით არის გამორჩეული რომ აქ არიან თავგადაკრულია რამდენიმე პიროვნება რომელიც დამცველია ვეუბნები რომ კი ბატონო დაიცავით მაგრამ ლოგიკური უნდა იყოს ეს ყველაფერი ვინ გეწინააღმდეგება ნუ გასაგებია ახლა კი ხედავ ვინ რატო იცავს და ვინ რატო გამოდის ამის წინააღმდეგ მაგრამ რეალურად აი ესე იგი სიტუაცია შეიქმნა ქვეყანაში ისეთი რომ 2 წუთში 3 წუთში ადამიანები შეიკრიბებიან და დაპირისპირება იწყება იმიტომ ეს აი ქართულ სულს ეს ხო ანგრევს არა მე ხო არ მოგობ იმას რომ ისტორიულად ეს არ ყოფილა წარსულში კი იყო მაგრამ ქვეყანა ერეოდა რომელს და იყვნენ ადამიანები რომლებიც აერთიანებდნენ ხელისუფლების ფუნქცია არის შეკრას ერი შეკრას ხელისუფალი რომელიც ბიძინა ავანიშვილი რომ მოვიდა თავიდან გახსოვთ რა გამოვიდა რა თქვა ეს როგორ შეიძლება რომ ყველას უიჭერებო როგორ შეიძლება რომ ესე აფრიკაში აღარ ხდება უკვე ასე როგორ შეიძლება რომ ესე იგი ამდენივე შემოდის და სოფლების შემდებაო ზემოთ ჩინური და რაღაცები დაიწყო აი როგორ შეიძლება ნუ იმდენჯერ ახსენა როგორ შეიძლება რომ ვიფიქრეთ რომ ნუ რაღაცა შეიძლება ყველაფერი რაც თქვა იმ საწინააღმდეგო მოქმედებაა დღეს აი რატომ იმიტომ რომ სისტემა ჩაჯდა იმ სისტემაში მართვის სისტემა არ შეიცვალა და მართვის სისტემა ამ ქვეყანაში თუ არ შეიცვალა არაფერი ეწერენ ხო ვამბობთ წარმოიდგინეთ თქვენ რომ ამერიკაში განათლების საბჭოს ირჩევენ ანუ ხალხი ირჩევს განათლების იმაში რომ ქალაქის მერმა სკოლის დირექტორს დაუძახოს თათბირზე ეს უბრალოდ იქ ვერც გაგიგებენ რომ უთხრა ვინმეს რომ აი ესე ვერ გაგიგებენ იმიტომ რომ მათ იციან რომ განათლების ხელისუფლებას ევალება მხოლოდ ფინანსები დანარჩენი მართვა განათლების ხდება განათლების საბჭოს მიერ ამ საბჭოს ირჩევს ხალხი და ამერიკაში პრეზიდენტის არჩევნებს ამთხვევენ იგი მას რომ განათლების საბჭოს არჩევნებს ის რომ პრეზიდენტს არჩევნებს არ მიდის ბევრი და განათლების საბჭო აინტერესებს ყველას და აი ამიტომ რეალურად აი ხომ წარმოგიდგენიათ აი რომ ვამბობდით ახლა ჩვენთვის რომ წერა ვლაპარაკობდით თუ განათლების საბჭოს აირჩევს დაუშვით ქუთაისი ხო ირჩევს განათლების საბჭოს ირჩევს პოლიციის შერიფს ირჩევს პროკურორს ირჩევს აუდიტი ვინ არის ბიუჯეტის ფულის ხარჯვას რო აკონტროლებს თუ ვიდე იგი აღიჩევია მანამდე ოპოზიციის წარმომადგენელი იყოს მე გამოვცადე ეს ქუთაისში ბევრი რამ და თქვა დებურ გიორგიელიძე იყო ოპოზიცია და ქუჩაში იყვნენ და მე ვთქვი მოდით და იყავით აგერ და თბილისში დამჭირდა ჩამოსულა და რომ დამემტკიცებია მათთვის და მე თქვა რომ კი მაგრამ მე თუ ნიშნავ ფულის მხარჯველს თუ მე წესიერი კაცი ვარ ქალაქის მერი რაში უნდა მე გამოვაცხადე და ვთხარი მე არ მაინტერესებს თქვენ იცოდეთ რომ მე გნიშნავ თქვენ ფულის მხარჯველებს მაგრამ იცოდეთ რომ ფულის ხარჯვას გააკონტროლებს ოპოზიციის წარმომადგენლები ვინმეს ქუთაისში რაიმე კორუფცია წარმოუდგენ ამიტომ სისტემა როცა დამკვიდრდება ესეთი რატო ეშინია ბიძინა ივანიშვილის ჯანსაღი სისტემის ეშინია და ავადმყოფის სისტემაა ქვეყანაში ავადმყოფია ის სისტემა როდესაც ყველა პრეზიდენტი არ ვარგოდა, ყველა პრემიერ-მინისტრი არ ვარგოდა, ყველა მინისტრი არ ვარგოდა, არავინ არ ვარგოდა, ესე იგი შენ ვარგი ხარ მარტო, კაცო, ეს ხო შეიძლება რომ შენ ხარ კარგი და ყველა უბედურია და ყველა ის არის, მე გაწმენდ თქვენ ერთხელ შევამაძეს უთხარი რომ აი თქვენთან რომ გაიყო მეთქი მოქალაქეთა კავშირი, თქვენ უბედურება მოუტანეთ მეთქი ტრიბუნიდან, მოქალაქეთა კავშირმა მოუტანეთ მეთქი უბედურება. აი ახლა გაყოფილი ხართ ორ ნაწილად. თქვენთან დარჩა ერთი ჯგუფი თქვა და მომალაძე იყო მაშინ გუბერნატორი იქ და აი მომალაძე და ჯგუფი და იქ დარჩა მეორე
ესენი გაიმარჯვებენ მეთქი მამალაძე და ისინი დაიჭერენ იმათ. ისინი გაიმარჯვებენ დაიჭერენ ამათ თქოს. იგი ხო წარმოგიდგენიათ, როდესაც ორივეს შეუძლია ერთმანეთს დაჭერა. ანუ კორუფცია აბა რა არის ქვეყანაში უკვე აქედან გამომდინარეა რა. მე ვამბობ რომ რასაც ოცნება ლაპარაკობს ოპოზიციაზე სწორია, მაგრამ რასაც ოპოზიცია ლაპარაკობს ხელისუფლებაზე სწორია. ისიც სწორია. წარმოგიდგენია, ანუ რა მდგომარეობა. ეს არის კორუმპირებული სისტემა უკვე რა. ჩვენთან ბატონი ვახში იცნობ თქვენ კარგად უწესიერესი კაცი და როგორი პიროვნება და ის ამბობს რომ მართვის სისტემაში ყველაზე არასტაბილური ადამიანი არის. სისტემა უნდა იყოს ისეთი, რომელიც თქვა არ უშვებს დანაშაულს. ეგა ყველაზე კარგია რა. რა ვიცი თქვენ როგორ უყურებთ? საერთოდ ნუ ახლა ქვეყნისთვის და სახელმწიფოების მოწყობისთვის ოპოზიცია საჭირო არის, ეს არ ახალი არის და დემოკრატიის პრინციპები თვალისწინებს და რაღაც, მაგრამ ნახეთ როგორ არის წინა ხელისუფლების დროსაც ესე იყო, იმიტომ რომ ოპოზიცია მტერი იყო ხელისუფლების და დღესაც ესე არის რომ მტერი არის და მტერი არ უნდა იყოს, ის ერთგვარი მაფრთხილებელი უნდა იყოს. ეხლა რაც მეცნიერთა კონგრესს აქვს ბატონო თემ ჩვენ ვერჯერ ვისაუბრია, რაც იქ თემ მუხლებად არის ჩამოყალიბებული ყველაფერი, უბრალოდ დაიგე კონსტიტუცია არ გინდა რა. დაიგე კონდეს ეს არის როგორც სასწავლო ისა და ამის მიხედვით რაც ვიაიღე აქედან და მორჩა რა. ეხლა თუ ქვეყანას უნდა ხელისუფლებას თუ უნდა რაღაც კარგი გზით ეავოს, ნუ აი არ ვიცი რა, ეს არ უნდა გაუშვას ხილიდან. ეს არ უნდა ხალხი მომავალ თუ ხელისუფლებას უნდა ზნეობა, თუ ხელისუფლებას უნდა ადაწესებზე საუბარი ახლა რაღაც სულ ამაზე აპელირება და თუ რაღაცა უნდა აგერ არის ეს ერთ-ერთი მართლაც მნიშვნელოვანი გაეცხო. ნუ რა არის შენთვის ეს არაფერი, მაგრამ მე მგონი არაფერი არ უნდა ხელისუფლებას. და თქვენ ახლა ბიზნესს ახსენეთ, იცი ვერიდე ბიზნესზე და რატო იცი? მე არ მგონია რომ ბიზნესს საერთოდ თავიდან ხოჭი მაჩინი იყოს რომ არ ჩანდა და რაღაცა. და ახლა ეს ბოლოს წელი ვერ ხედავ და ახლა თვითონ ესეა. სეტო თუ ბიზნესი არის ამ ყველაფრის შემოქმედი, არ ვიცი. რატომაც გონია ვიღაცის უხილავი ხელია? ის დაეჭერა და რიგში დგანას უკვე მაჩვენე შეიძლება თვითონაც. გასაგებია არ ვიცი. ძალიან კარგი რამ თქვით, რომელსაც ძალიან ბევრი ასე საუბრობს, მაგრამ ეს უჩინმაჩინე სინი რო არის, ვიცი ბრალია უკვე შენ დაუშვია რა ეს. დავიწყე. როდესაც აი ჩვენი პოზიცია ხო არის საერთო პოზიცია გვაქვს ჩვენ რომ საქართველოში უნდა იყოს ისეთი ხელისუფლება, რომელიც ქვეყნის შიგნით შურისძიებით არ იქნება და ქვეყნის გარეთ ვალდებულებებით. ქვეყნის შიგნით ყველა ხელისუფლება, რომელიც იყო არ არის მარტო ამაზე, ყველა იყო შურისძიებით და ყველა ხელისუფლება იყო გარედან დავალებული. აი საქართველოში ერთხელ რომ მომიდეს ესეთი ხელისუფლება, რომ ქვეყნის შიგნით შურისძიება არ იქნება, ხო არ შეიძლება რომ შენს მოწინააღმდეგეს მტერი ეძახო. ასე მოშე არ არის წერი რატო ვერ გავიგე მე ძალიან ბევრი ინგლისს ვეძახიან და ეხლა გაზეთები აი არ გეთლა მე თქვენ ლიტერატურულ საქართველოს არ ვლაპარაკობ, მაგრამ ჩვენი მეგობრებია ძალიან ბევრი გაზეთი უკვე თხოვეს ინტერვიუ და მეთქარი მე თქვენ გაზეთს ინტერვიუს არ ვაძლევ იმიტომ რომ გაზეთს გამოიტანებენ და ისეთი რაღაცეები წერია და იგი გავგიჟდი ეხლა ვიღაცამ გამოაქვეყნა რომ ფსიქიატრები მიხეილ სააკაშვილის შენ რა დროს ეხლა ის არის ეხლა ხო გეუბნებით არა აი არა და ესე იგი თანაც ეს არის 100 საუკუნის წინანდელი მაშინ სააკაშვილს ემსახურებოდნენ მე როდესაც გამოვიდი და ვთქვი რომ სააკაშვილი არის კგბ-ს წარმომადგენელი გამოვიტანე მასალები ჩამოვიტანე თქვი მაგრამ დღეს როგორ მდგომარეობაშიც ის არის მე ვამბობ იმას რომ ეს განვიცდი იმიტომ რომ საქართველოს პრეზიდენტები ნახეთ რა მდგომარეობაშია პირველი პრეზიდენტი მოკალეთ მეორე პრეზიდენტი გავარდეთ მესამე პრეზიდენტი ციხეში ზის მეოთხე პრეზიდენტი რა მოძახეთ და ისა მეხუთე პრეზიდენტი ჯაიღეთ ამერიკა იქნება ნებისმიერ ნორმალური ქვეყანა რა როგორ შეიძლება რომ ასეთი ხუთი პრეზიდენტი ყავდა ყველა ლაპარაკობდა ყველა დროში ამბობენ იმას რომ მივდივართ წინ დაჭერილი და განადგურებულია ყველა პრეზიდენტი ეს რა ქვეყანაა ერთხელ ერთმა თურქმა ჩვენი ქართველია სხვათა შორის ძალიან საერთოდ აი ისმე დაჯარი არის ეს პიროვნება და მეუბნება ასეთ რამეს რომ მე საქართველოში არაფრის გაკეთება არ მინდა თუ მე ვთქვი რატომ მეთქე და მე ისეთ ქვეყანაშიო სადაცო ახალი მოსული ხელისუფლება წინას კლავსო დასდებსო თურქეთში მცხოვრებმა ქართველმა თქვეს მე არ მინდა რომ მითხრა და ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მდიდარი ქართველია წარმომავლობით ყველაფერი და ქართული იცის და ქართულად საუბრობს და ნუ ძალიან ბევრი ქართული საქმეები აქვს ნაკეთები და აქ აშენებდა სოფელს მას აქვს აშენებული ქალაქი აქვს აშენებული იმასთან ახლოს აჭარკენტი ქვია სტამბულთან ახლოს აქვს აშენებული ქალაქი აჭარკენტი აჭარიდან არის ეს პიროვნება აჭარკენტი ამ ქალაქში ცხოვრობს 100,000 კაცი ისეთივე ქალაქია ეს როგორც თქვა
აი წრეც რა ფუნქციაც აქვს თბილისისთვის, ის ფუნქცია აქვს სტამბოლისთვის ამაჭარ კენს. ამის მე პატრონია ქართველი და სოფლიოში არ არსებობს მეორე ქალაქი პატრონია რომ ქართველია. საქართველოში ხარავინ ამაზე არ ლაპარაკობს, მაგრამ მას უნდა თუმე შევანაზროს მოილაპარაკა და უნდა გააკეთებინა გარკვეულ იმაში აღებული იყო და დაეშლებინა ასეთი ქალაქი. მოვიდა და ესე იგი ბენდუკიძემ და მე იმათ წაართვეს 20 მილიონი ქონდა ჩადებული ფული, ისიც დამიკარგეს ყველაფერი. ესე იგი ეს რატომ მოხდა? იმის გამო რომ ეს შევანაძის დროს დაწყებული იყო, ამიტომ არ ვარგა. ვიდრე არ მოვა ხელისუფალი, რომელიც ითქვის იმას, რომ გამსახურდიას დროს ეს იყო კარგი, ეს შეიძლება უკეთესად ყოფილიყო. შევარდნაძის დროს იყო რაღაცა კარგი, ეს არ ვარგოდა. სააკაშვილის დროს იყო რაღაცა კარგი, ეს არ ვარგოდა. ბიძინავანიშვილის დროს იყო რაღაცა კარგი, ეს არ ვარგოდა. მოკრიბავთ ყველა კარგს რაც იყო და ყველა ცუდზე ვიტყვით რომ აი ესენი თუ ერთი და იგივე ცუდი აღმოაჩნდა, ყველას მაშინ კიდე სისტემური ყოფილა, ხო ეს? ასე არ ჯობია რომ ვიმუშაოთ, რას გადავეკიდეთ ეს ქართველები ერთმანეთს. აი, აგერ ახლა ამოვიღე ერთი ძალიან ცნობილი პიროვნება არის, დიდი პიროვნება არტურ კლარკი, რომელსაც აქვს ერთი გამონათქვამი, რომ ცივილიზაციის დასასრულიო შეკითხვა რო დგება ასე, როდის იქნებოდა და როცა ხელისუფალი აშკარად იბარავს, ხალხი კი მას გმირად ახდის. და როგორი კარგია რომ ქურდი ყავს ხელისუფალი და შეგმირად აქცია. რეალურად საქართველოში ეს ეპოქაა. წარმოგიდგენიათ თურმე ქურდები ყოფილან ესენი და აგერ ჩვენთან როგორ იყო, აი ძალიან ბევრი ამბობდა იმას რომ აბა ღარიბაშვილი და აბა ისა და აბა ესა და აბა იმის მხარდამჭერები, ამის მხარდამჭერები და რაღაც ის ეხლა უკვე ყველა გაჩვენებულია და თქვენ ვინც აქებდა მაშინ განძღავდა. აი სისტემა ჩვენი პოზიცია მეცნიერთა კონგრესის და დიდი მადლობა თქვენ კარგად თქვენ მეცნიერთა კონგრესის პოზიცია არის ესე იგი სწორი და ზუსტი რატო იმიტომ რომ მეცნიერთა კონგრესმა ეს არის კაცობრიობის გამოცდილება აგებულია იმაზე რომ რაც კარგი იყო შევინარჩუნოთ, რაც ცუდი იყო წავიდეს აგერ ახლა ერთი პიროვნება არის მინდა წამეკითხა მაგრამ არ მინდა რომ რამას გაგინიზე ის ადარებს ახლა და ამბობს აიგე რომ საბჭოთა კავშირის დროს რა ქონდა და როგორ და ის ამბობს მე ბოლოში წერს რომ ერთი სიტყვით ვინ თქვით რომ საბჭოთა კავშირის დროს ქართველები მონები ვიყავით მაშინ თქვენ ახლა ხართ მონები და ყובה უკრემენას ვისი მონები ხარ როგორი მონები ხარ აი უნდა თქვა რომ არც მაშინაც იყო ძალიან ბევრი რომელიც მონა არ იყო და დღესაც არის ძალიან ბევრი რომელიც მონა არ არის მაგრამ სისტემაა თვითონ ისეთი რომ თუ მონა არ ახარ ხელისუფლებაში ვერ ხვდები ხელისუფლებაში ხვდები მაშინ და აკაკის ლექსი მაინც პოლიტიკას ეხება აქმურობა ჭკუა არის და რომ პირობას ებზნეო ეს არ მოგიდგენია როგორ ამოს და მას რჩება მოედანი ვინც ფლიდია ვინც მეტი ფლიდია იმას რჩება მოედანი ძლიერებს ეკირთერებიან და მისი გამონათქვამია რომ სუსტებს წრებიან აკაკი წერეთელია მომს ამას ახლა წარმოგიდგენია თქვენ ეს ხო ერთხელ ხომ იყო რა გვითხრა ამ ხელა პოეტმა ამ რა იმან გვითხრა ყველაფერი და ეხლა ბიჭო რაღაც შემცვალოთ რა 21 საუკუნეა ხო შეიძლება რაღაც სხვანაირად გადავიდეთ რომ მეცნიერების გარეშე ამ ქვეყანას მომავალი რომ არა აქვს ვინმეს აქვს სხვა აზრი ახლა ვინც აზროვნებს ჯუბობად რომ ერთ მითხრა თუნდაც ახლა ესე მოდის ესეთი დრო მოდის რომ რეალურად უნდა სხვა რესურსებზე უნდა გადავიდეს სახელმწიფო და ზოგადად განათლების სისტემა და მართლობითი სისტემა უნდა გადავიდეს სხვა იმაზე რომ ხელოვნური ინტელექტი ხელა ადგილს იკავებს ჩვენთანგანის ცხოვრებაში და სწორედ რა ხელოვნური ინტელექტი ესეც მეცნიერება არის ესეც უნებრივი არის და აქედან შემოდის და ჩვენ აი ამ კუთხით ძალიან სერიოზული შეფერხება გვაქვს იმიტომ რომ ნაკლებად არის ამაზე აქ თუ გავიგებთ ჩვენ ამაზე ამის რეკლამას ამაზე საუბრებს და მხოლოდ საფრთხეებზე საუბრობთ და არა იმაზე რა დადებითი ისინი აქვს. როცა სახელმწიფო მოწყობის პრინციპებზე საუბრობთ, ხა თქვენ ახსენეთ იგივე ღარიბაშვილი ისევე ეს ადამიანები რომლებსაც გვიპიარებენ მოდი ესე ვთქვა და გვეუბნებიან რომ ესენი არიან კარგები გვაძალებინაირ ჩუტო ჩვენ ვიჩვენებთ მათ მე თვითონ იჭერენ ამ ხალხს. სხვადასხვა ესეთ მომენტში გქონდა პატარა რა თქმა უნდა იუმორის მაგდრობის გავსი წინადადება რომ თუ ქურდები ვითმართავთ ქვეყანას მეთქი, ბარემ განაწილებას ქურდულად გააკეთეთ მეთქი, იმიტომ რომ
ეს არ შეიძლება ეს დიფერენციაცია ხალხსა და მთავრობა რა თქვენ ახსენეთ რომ აი არ შეიძლება იქ 17000 იყოს და ვიღაცა 300 ლარი იქონდეს და ეს დიფერენციაცია უნდა მოისპოს და ცოტა ხალხი უნდა გამოიხედოს ხელისუფლებამ და რაღაცა ბალანსი უნდა იყოს. ეხლა სხვათა შორის როცა ზედიტგურობაზე სხვათა წინა ნომერში ქონდა ჩვენ ეს სათაურით გაზეთში ერდოღანმა დაგვიბარა და პერიფრაზი და კი რა ის ხა ეს მეგონა რომ ახლა არავის აწინააღმდეგო თამას ავალო ფარც ერდოღანისა და ჩვენი პრეზიდენტის უბრალოდ მეგონა რომ იცი ის კი არ მეგონა რომ თავისი დარი და რანგის პრეზიდენტი არ მეგონს ვასას უიბარებდნენ ხოლმე აი ვასას დაიბარებდნენ აი ადრე ხონთქარი იქნებოდა შახი იქნებოდა თუ სულთანი იქნებოდა და დაიბარებდა ეს ბერძით რომ მოისვამდა და რაღაც აი თითქოს ისე იმიტომ რომ ზედიტგურობას ატონა დააგიბარონ და წახვიდე და მიგატალინონ თქვათ არაფერს არ ვიცი პირველ პრეზიდენტს ატათურქს და გულმირატონა მიგატალინონ მის აფროდოცა დიდგორობა არის სხვა დრო არ შეირჩევდა და რაღაცა აი რაღაცა ჩვენ ვერ ხვდებით აი არ ვიცი იქნებ საჭირო იყო პოლიტიკურად ეს მაგრამ ვეღარ ხვდებით იქ პოლიტიკურად საჭირო იყო აქ რაღაც სხვა რაღაც რა პოლიტიკურად საჭირო იყო აი არ ჯობათონო ეხლა უბრალოდ მინდა რომ შეგამოდე რომ დიდგორობას თქვენ თავარსარდალი უნდა იყო იქ სადაც თავარსარდალი იყო დავით აღმაშენებელი და დავით აღმაშენებელი იბრძოდა იქ რადგან ამას ვინც აკეთებს ეხლა მართლა მონები მართლა ვიღაცა მართავს მაშინ გარედან როგორ შეიძლება ეგეთი რამე დაუშვა და თანაც მე კიდე ისეთი რაღაცები უთხრა ერდოგანმა იმას რომ ეს გაჩვენდა გაგუჩნდა რაღაც ხმარა მოუღია როგორ შეიძლება გაზეთიდან ეთნოეს უყურებს შეცვლილი ელჩი და წარმომადგენლები არ მოელოდნენ და რა თქმა უნდა ჩვენო პრეზიდენტმა ზურაბერი უეთქვა და დაიწყო ხომ მესხეთზე როგორ თავის ამშობლოზე საუბარი და რისი პროტესტი სხვათა შორის ხანდახან ვამბობ ხოლმე ხა ცუდად არ გამიგოს არავინ მიშარო ყოფილიყო სააკაშვილის რაღაც ახსენებელი მაგაზე გამოდიოდა რეაქცია და დაახურავდა ერდოღანს იქვე რა გეტახმები ამაში და ეხლა კულტურულად ხო უნდა გააკეთო პოლიტიკური კულტურა ხო უნდა ჩამოვაყალიბო ეხლა დღეს აი ის პირველება ეგ ხო ნახეთ პრეზიდენტს გვიქებდა და მე გამოვიცდა რომ თქვა რომ ყავს პრეზიდენტი რომელმაც თქვა რომ რა კარგი ტრადიცია დამიტოვო ესო ჩვენმა წინაპრებმა რომ ფერისვალებაო ტრადიცია ფერისვალება გონი არის ჩვენ წინაპრების დატოვებული ნუ ეხლა რა ვიცი რომ დამოვიკიდებით ბატონო არა მე კი არ ვიკიდები მე ვამბობ იმას რომ ეს არის ინტელექტის ქვეყანა ეს არის განათლებული ქვეყანა ეს არის შოთა რუსთაველის ქვეყანა ეს არის დავით აღმაშენებლის თამარ მეფის გიორგი ცხინვალის ეს სხვა ქვეყანაა აქ არ შეიძლება ეს არის ნიჩის ძალაუფლების ქვეყანა უნდა იყოს და ნიჩი უნდა იყოს აქ თავარი როგორ შეიძლება რომ თქვათ აი ასეთ მდგომარეობაში ჯერ მართლა დიდგორობას იქეცახვიდე და მე ესეთი რაღაცები ხო ყველაფერს თავისი რაღაც ფორმა აქვს და საზღვარი აქვს არა ხო და ამაში საქმე რომ საერთოდ დაბალი დონის საზოგადოების მართვარი ყველაზე ადვილი დამონებული ადამიანებისა და ხანდახან ვამბობ ხო აი რა შეგვიჭა ჩვენ განარკომანებული ახალგაზრდა რომელთა მართვა ძალიან ადვილი არის ეხლა მე ჩვენ საქართველოში ვცხოვრობ და ვიცით როგორ ხდება ხოლმე არჩევნებიც როგორ ჩამოუვლიან აი ამ ბიჭებს და ალბათ თქვენ იცით ეხლა თორე ხო იცით და იციან რაც ხდება და დარბიან და დადიან მე ხმებზე და არ არის კატასტროფა და ნუ აი ამ დონეზე ვაქვს ნარკომანები ბიზნესმენები რომლებსაც დაუბარეს და უთხრეს დამთავრდება თქვენი ბიზნესი ეს ადგილობრივი არჩევნებია და მე ვთქვათ ჩვენი ისინი და რომელა არჩევნებზეა ლაპარაკი სხვა შორის ბატონი ამირან აფსიაური წელადებს სწორად ამბობდა რომ ორივე მხარე იყო აბსოლუტურად მიუღებელი როცა ლაპარაკობდა იმას რომ ხალხთან გამოდიხარ და ამბობ თუ არ აირჩევთ ამას დავკარგავთ იმას ეს არ უნდა იყოს ლაპარაკია საქართველოს როგორ წავიყვანოთ წინ როგორ მივხედოთ ამ ქვეყანას ელემენტარულად ეხლა ჩვენი ქვეყნის თავარი სიმდიდრე რა არის ხალხი როგორ ცხოვრობს კი მხედავთ სიმდიდრე არის მიწა არის განადგურებული ჩვენი მეცნიერები ამბობენ რომ 20 ჯერ მეტ ესე იგი შხამქიმიკატს უკეთებთ მიწას პროდუქციის მისაღებად ვიდრე თქვათ ეს სხვა ქვეყანაში ხდება ეს შხამქიმიკატი საერთოდ უნდა იგზავნოს და ჩვენ 20 ჯერ მეტს ვაყრით ესე იგი მიწა მოიწამლა წყალი მოიწამლა მიწა მოიწამლა ბუნება მოიწამლა მიწამლება ადამიანი და ყველანი აგერ უკვე ევროპის ისინი აივსო თურქეთის სამსია უკვე ყველაფერი საავადმყოფოები და ჩვენ ამას უყურებთ და ჯანსაღი პროდუქტებისთვის ბრძოლა ვიღაცას გონია დღეს ყველაზე ეროვნული საქმე არის რომ საქართველოს
ჩვენს მაგიდაზე იყოს 80% მაინც როგორც მინიმუმ ქართული პროდუქტი და ეს უნდა იყოს ყოველგვარი პესტიციდების და ქიმიკატების გარეშე. თუ გინდა საქართველო, თუ გინდა მომავალი, თუ გინდა ნიჭი და თუ გინდა ნიჭიერება ამ ქვეყანაში. შამ ქიმიკატებით მოწამული ადამიანი როგორ უნდა იყოს? ახლა ჩვენ გვაქვს აწარმოი საქართველოში ხო ასეთი პროექტია, რომელზეც ძალიან დიდი თანხები აქვს სახელმწიფოს მიერ გამოყოფილი, რას ვაწარმოებთ ვერ გავიგე და ვის უნდა ეხლა დღეს ბატონო თემურ რომ დათესოს კარტოფილი ხორბალი და მე ელოდოს მის მოყვანას ოს აგერ შემოიტანს იქიდან სადღაც რა გადაყრით გაყინოს სადღაც და ანუ ბიზნესი ისეთი რამე ეთქვილა და არა ნათქვამია ბიზნესმენები არ უნდა იყვნენ პოლიტიკაში, თუ ბიზნესმენებმა უნდა აკეთონ პოლიტიკა და პოლიტიკოსები უნდა შეუწყო ბიზნეს კეთებაში პოლიტიკოსებს ხელი. ჩვენთან რა ხდება? ჩვენთან მოდიან ბიზნესმენები პოლიტიკაში, რობირები თავიანთ ბიზნეს და შენ რატომ გადაძევინები ქათამს და ღორს, როცა შემოაქვთ იქიდან და უნდა გაყიდო თავიანთი პროდუქცია და რობირებას უკეთებენ, ამაში გამიგორებენ. შავი ჭირი რა უნდა ამას არაფერი რაღაცა გააქვთ, საჭმელს საკვებს გამოუშვებ და დაიხოცებიან ქათმები, ღორები და გრეხი ვეღარ შეიტანს ბაზარზე. ვერაფერს. აი ეს თითქოს აი ესე მიდის ჯაჭვით არის სქემა აწყობილი და ეხლა ხვდებიან რომ სადღაც კოლაფში არიან, ისეთოთ კოლაფში ვარ ჩვენ სულ ყველა. ქალაქში რა ხდება ბატონო თემა, აი ნუ ქალაქში გაუვალობაა და ეხლა ამბობენ ხო აი ესე რომ თავი გასავდო, იცით რატო არისო ისო რა ქვია ეს საცუბები და რაღაცო. მანქანა ყავს ყველა ოჯახის წევსო და იმას არავინ არ აქვს, მანქანა კი არა ყავს. ურბანული განვითარება არ არის. ქვეყანაში მანქანა უნდა ყავდეს ადამიანს 30 საუკუნეზე იყო და ვერ დაუშვი მანქანას მას მაგრამ შენ რო აქ ვატეში აშენ კომუნისტებმა რო გაიზარდა ხა ესა მოსახლეობა ჩათვალეს საჭირო და ვარკეთილი ააშენეს ვაზისუბანი მანამდე გდანი ააშენეს მე მუხიანი დაამატეს მე დიდი დიღომი ააშენეს ეხლა ჩვენ რა გავაკეთეთ მუხიანი სამუხიანი ჩავაშენეთ გდანში სამუხიანი ჩავაშენეთ დიღომში სამი დიღომი და რა თქმა უნდა ეს მანქანა ვაჟებშავის მეორე რო შედიხარ უნდა შეხვიდე სახში რომ უნდა შეხვიდე ხო თქვა გინა ვაჟებშავი ახლა ნების დადიზე უკვე იმერი კონკურსია რომ აქედან გამოგამის მანქანაში თქვენ შედიხარ ვეღარ უცევთ გვერდს საკუთარ სადაბარძო ვერ მიდიხარ და ჯერ კიდევ შენდება და ისე რომ აშენდება 70% ჯერ კიდევ შესახლებული არ არის ამახალაშეებულ სახლებში ეკაცო შესახდებიან ხალხი სახლამდე ხო უნდა მიხვიდე გარდა იმისა დავალებოთ რომ კანალიზაცია რამდენად გაატარებს ახლა ჩვენ წამდაუც მოვის უკვე მესიჯები აი დღეში რამდენჯერ მომდის მესიჯი ხან წყალი ეთიშება ხან დენი ეთიშება რაღაც პრობლემები აქვს რომ ვერ ატარებს ვეღარ უზებს ეს ელექტრომატარებლები ამ ყველაფერს და ხვალ რა იქნება კაცმა არის ეს და მყარეს ერთად ავიყროვდება ყველაფერს თავი გავალებოთ რა და აი ეს გეგმა არის გაშარი ქალაქი გაშარი ახლა სარაგოს არის პატარა ქალაქი სადაც შემეორე ცხოვრობს არის 600,000 კვადრატული მეტრი ისა მილიონი კვადრატული მეტრი არის ტერიტორიიდან არის ლანდშაფტი სულად სწორი ადგილი არის და ცხოვრობს 600,000 ადამიანი თბილისში არის 600,000 კვადრატული მეტრი მიახლოებით და ცხოვრობს 2 მილიონამდე ადამიანი. რამდენი შეიძლება გამოსავლე ეს კი სხვა თემაა და როგორ უნდა იცხოვრო და ეს ტყვია, ეს ნალექი, ეს ბავშვები და ადამიანები ყოველ დღეს ვიღაცა სიმსივნით ავადდება და ვეღუპება ქვეყანა. ეს რთული მდგომარეობაა, ანუ უბრალოდ თქვენ სწორად თქვით რომ ვთქვათ ინტელიგენციას არ ერთი კარგი გამონათქვამი რომ ნებისმიერი ქვეყნის ქვაკუთხედი არის ხალხი და ბრძენკაცი. ბრძენკაცის როლში ახლა დღეს ეს ძველი მინდა მოდის გამოთქვა, მაგრამ ესე იგი ბრძენკაცის როლში დღეს გამოდის მეცნიერება, ჩვენი ინტელიგენცია. ვინ არის ინტელიგენტი? ინტელიგენტი არის ის კი არა, რომელიც ხელისუფლებას იცავს ხალხისგან, არამედ ხალხს იცავს ხელისუფლებისგან. ეგა აი შებრუნებულია ჩვენთან ყველაფერი რა. ადამიანი ინტელიგენტები, იგი უნიკალური რა, ჩერჩილს აქვს გამოთქვა. თუ შენ ოდნავ მაინც შეამჩნევ რომ თავრობა მოგწონს ფსიქიატრთან წადი. აი ეს არის ჩერჩილი, თვითონ პრემიერ-მინისტრი იყო და ინგლისელებს უთხრა. პირდაპირ რა ესე უთხრა თავრობა კი არ უნდა მოგწონდეს, უნდა გთხოვდეთ თქვენ მუშაობას ჩვენთან არიან ელებიან ფეთქვეში, იმიტომ რომ იქნებ რაღაცა გამოკრან ხელი. აი წერან აი ჭაბუ ამერიჯიბს აქვს კარგი გამონათქვამი, შერი და დაუნდლურებული ქვეყანაში სიკეთე გათვითოკაცებულია. საქართველო არის შერი და დაუნდლურებული ქვეყანა, აქ სიკეთე გათვითოკაცებულია. ბოროტება ერთ პოლიტიკურ მუშტადაა შექმნილი და კუჭმა გაიმარჯვა გონებაზე. როცა კუჭი იმარჯვებს გონებაზე, იქ თავდება ყველაფერი. ამერიკას ჰქონდა ეს პერიოდი. ჩვენ აი ბაქა ბევრი რამე უნდა წამოვიღოთ იქიდან. ამერიკაში პრეზიდენტი გამოვიდა და თქვა რომ ამერიკის წინაშე დიდი პრობლემაა. ან გონება იმარჯვებს კუჭზე, ან კუჭი გაიმარჯვებს გონებაზე. თუ კუჭმა გაიმარჯვა გონებაზე, ამერიკა დამთავრდებაო. მაგრამ თუ გონება გაიმარჯვა კუჭზე, ამერიკა ზესახელმწიფო იქნებაო.
შეძლეს ეს და გაიმართა. ხერხი ისაიდუმლო უნდა უთხრა, ფრიად საინტერესო ტელემაყურებლისთვის და ქართველებისთვის. სხვათა შორის არავინ არ იცის ბატონო თემურ, თუ ჩვენ სხვადასხვა სულელურ გზებს ვეძებით ხომ თქვა ამერიკის მოქალაქეობა რო გინდა, ყველაზე მარტივი წესი ვიღაცაზე ხელი მოაწერო თანხები გადაიხავდა მე დროის განმავლობაში, ძალიან მარტივად კეთდება მოქალაქეობა ამერიკის დაწმენებით შემიძლია უთხრა მაყურებელს ინტელექტუალური ადამიანებისა. თუ შენ ხარ ინტელექტუალი, შენ გავს ამის დამადასტურებელი ძალიან მაგარი გადაწყვეტილება. ერთ წელიწადში იღებ ამას. არა, ეს ნიჭიერ ხალხს მიყავთ. ამით ისეთ თქმა მინდა, რომ აი ამ ხალხს იმაშობა ამერიკა იწოვს ესეთ ხალხს, ესეთ ნიჭიერ საზოგადოებას იწოვს. და ჩვენ მაგას სადღაც გადავარდით რა. არა და ჩვენთანაც შეიძლება ყველაფერი ამის გაკეთება, ჩვენ ძალიან კარგი საუბარი გქონდა ასეთ სხვანაირად არც ველოდი. მე მიხარია რომ ჩვენს აი ასეთ ისტორიულ გაზეთს, კარგ გაზეთს, რომელსაც მომდევნო წელს საიუბილეო წელი აქვს, ასეთი პიროვნება უდგას სათავეში, გვიყვარდეს ლიტერატურული საქართველო, საერთოდ ლიტერატურა გვიყვარდეს. ეს კაცი რომელიც ლიტერატურა უყვარდაო, კარგად თქვა მე რა ბედნიერი ხარო რა, იმის რომ შენ წინა გაქვს ეს WhatsApp-ი გითხავსო და ბევრი სხვა რამ წიგნი გადადებული სასწაული პიროვნება და ძალიან მიხარია მოდროს თქვენი პოეზია და აი როგორც სხვა დროში უკვე დრო ჩვენი ბოლოსკენ მიდის და აი ეს კარგი ლექსი მინდა კიდევ ერთხელ აი ოლიმპოს წერვარზე ავედით საბერძნეთში და იქ ერთად ავედით ფეხი ძალიან ბევრი ვიარეთ ძალიან ბევრი და აი იქ წაიკითხა ბატონმა ჯუბამ ეს ლექსი და აი ხლა აგერ თბილისში ტელევიზია ქართული ტივის საშუალებით ყოთარ ადამიანო და გვიყვარდეს არ არსებობს პოზიცია ოპოზიცია ყველა ქართველებიო და ყველა ზოგადად ერთი დიდი სუპრავა აი ერთი კარგი მოძიდი სუპრავა მთელი საქართველო კარგია რა ები სადარი ვეზერო ამოდიანო ვიცი რაც ახარ და მაინც მიყვარხარ ადამიანო არა ყავთ ჩიხოს ბადალი ქარაფებს გადადიანო ვიცი რაც ახარ და მაინც მიყვარხარ ადამიანო წვიმა წამულმა მაგრაცით ძირჩან ჩქერები დიანო ვიცი რაც ახარ და მაინც მიყვარხარ ადამიანო არა ქვეყნად არცავი გულის თქმა კაცმა მიანდოს ვიცი რაც ახარ და მაინც მიყვარხარ ადამიანო განა სიყვარულს გამადლი განა იმისთვის ხმიანო ვიცი რაც ახარ და მაინც მიყვარხარ ადამიანო ვის აქვს ვალი მოხდილი ვინ ვაქო გავადიადო უწოდველიც და ცოდვილიც მიყვარხარ ადამიანო ძლიერი ლექსი აი ამიტომ კარბოტონი ლუარა რუსულს კითხვას კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გითხრათ ამ მასალის გამოქვეყნებისთვის მან ძალიან შეკურსულად კარგად წარმოადგინა მესტიერთა კონგრესის პოზიცია საითკენ მივდივართ საითკენაც მივდივართ ეს ბარაბას გზა მაგრამ შევთავაზ რუსთავებად პასიყვარულის გზა მაინც მიყვარხარ ადამიანო ვიცი რაც ახარ მაგრამ მაინც მიყვარხარო ეს არის სწორედ ძალიან დიდი რამ აი როდესაც შულზე და მტრობაზე ამაღლებული თუ ხარ აი ეს არის თავარი დიდი მადლობა ჯობა ბატონო მაგრამ ვიღავით და გამარჯვება ლიტერატურულ საქართველოს და მიყვარდეს საქართველოს